Australiaში, Melbourne-ის გარეუბანში მამაკაცის სიკვდილს სასწაულებრივად გადაურჩა. გადაჭარბებული სისწრაფით მოძრავი ავტომობილი საცხოვრებელ სახლს შეეჯახა, შენობის კედელი დაანგრია და საძინებელ ოთახში შევარდა. ინციდენტი ღამის 2 საათზე მოხდა, როდესაც სახლში მხოლოდ მისი პატრონი იმყოფებოდა. Საბედნიეროდ მამაკაცი ავარიის დროს სხვა ოთახში იყო და კომპიუტერთან მუშაობდა. Როგორც გაირკვა, ავტომობილში 2 ადამიანი იყო. ისინი შეჯახების შედეგად დაშავდნენ, რის გამოც საავადმყოფოში გადაიყვანეს. Სამართალდამცველების თქმით, შესაძლოა მძღოლი ალკოჰოლის ან ნარკოტიკის ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდა.